ჩემი ცისფერი კაბის საყელო, შენი ბავშვობის თვალების ფერით. ამოიჩემე სიყვარულის ფრად შეფერდა შენი გამოცდილ ხელით. ამოიფიქრნენ მოგონებები ცივა დაჭრილი მთვარის ღემინზე. ვიშენი დიდი ბავშვობის მეყრე თვალებში ხედა გიჭერ თქმენზე. ძებნა ყველგან დედას მაფიცერ, მაყარებ ტყოლოს ფარულ სიცილად, ამის სიმღერას დავასესხები შესასტუმრად წელად მივიტან. აკაკი აფების მალულა და თვალშეკავლებ გაზრდილ კლავებზე, ისე ვარდისფრა დასასაცილოდ ამას მიყვები უცხო ქალებზე. მაგრამ მე ახლა ალაპკლას ეჭვი და სისულების ვერ მახვარ ბეჭზე, ისე დავდივართ ხელი ხელ ერთად მიძლავებს გიგე. რიგდებით მეებსა შენი მაძიც კეთრების ბოლოებს დაუნანებლად როგორც ჩვევია, ამანატრები ტკილის გაგიტყო, თუმცა ტკივილიც არაფერია. სინანულების ჭრილობაც კითხავ და ჩემი კამაც გამაცდა უკვე.